ვანახეთ სადაც თქვენი სამუშაო ოთახი. თუნდა ჩამოვაზე ახლა. ეხლა რა არის ის ბავშვი მოგაკეთდება და ახლა მე რა ვარ? აი ესე და იქ არის რა დარბაზი ისდება უკავ. ფანჯრები სინდა ჩამოწმინდეთ და ბოლომდეს დავამთავრებთ. თქვენი სამუშაო ოთახი როდის იწყება უკაცრავად? როდის სამუშაო ოთახი? სამუშაო ოთახი რომელ საათზე იწყება? მე ახლა რომელ საათია? Ano, samozřejmě o periodě, kdy nám zanda, kdy kardy, co? Ne. Já, komisí jsme kardy mám zanda, kdy chodko. Samozřejmě o sáty, vši sáta chod. Ano, samozřejmě. A chlad, teď mě sáty, kdy mám chodit takhle. Samozřejmě, kdy je to, dělí sát sáty, chod. Samozřejmě, já chci se ti hrát, bo když chci dát ultvaru, rozgodně, chod. Komisí jsme evropy. Skladám na čem jsi sádali. Pasuklebi yani. Samuşal saat hep şey. Bugün de saklı bir yer. Bugün de sarılat sarılat bugün. Uşa oldum bugün de aradım. Anıt bu edine patron saat çamrobanı yarmışa ops. Bugün yarmışa ops. Ama samuşal saat hep şey tuvalet genzi yakha bugün muşa ops. Ekhar ara guak iseti saro ragatsa gagoketebina manda mes dges da bavshtan baga samshao ar gap tubanze samshao ra gagetebuli guak qualaferi agini baga basi zvelebshi vormedi khoda akhao zvitadat akhari da meri ak bavshtan baga ketdeba da imas imashobian ase atsqobet ara go ara vart akha isetna ela minagi სკოლაში მოსწრე შემოვა. მე ხარ არ სამუშაო ადგილი მაინტერესებს მე. აქ აუ არ თამოთახში. ამოთახში მუშაობთ ვენ ახლა ამჟამად? ამჟამად ახლა არ ვიყავი მეთქი და ახლა გადმოვედი, ხო? Xo, apa sa? Tu mizasem sedzem ki aruci da samushavo ubanla aka. Valdebuli var chamovi aro, ikhavi da ma intereseps rogo. Erti da igives michichine, baba, ratmi da agera samushavo aro da merkhia da magidari da akari da. Bavsta baga ketdeba. Es ghia ari kido ro davana. რაღაცას აკეთებ ვითომ შენ გონი. უბორკა, ვემზადები საარჩევნო, ხო? ადრე, ერთი კვირით ადრე უბორკა არის? თქვენი სამუშაო დღე როდის იწყება? უკაცრავად. დილიდან იწყება საღამომდე. საათია ეხლა, რომელსაც გეუბნები, მოვედი ეხლა მეთქი, ხო? რომელსაც მოგძანდით? რომელი საათიცა იმ საათი? რამდენი საათი დაგვიანებით მოგძანდით? არა, რა მნიშვნელობა აქვს? არის საარჩევნო, უბანი, ახალჩიქი არ მუშაობს, ხო? ხო, არ მუშაობს. მაი, გარჩევნების დღეს მოდი და გადაიღე, ერთი როგორ ჩატარდება და რა იქნება? არჩევნებამდე ხომ დამუშაობდე საარჩევნო უბანი? რა გავაკეთო ახლა, მითხარი, დაუშვათ. არაფერი არ გაქვს, საქმე რა? საქმე გაკეთებული მაქვს მე ნორმალურად. უბანი იწყებს მუშაობას 10 საათიდან და სრულდება 6 საათზე საღამოს. ვალდებულია ყველა კომისიის წევრი იყოს უბანზე მთელი დღის განმავლობაში. ის რო სახში საქმე აქვს, სამუშაო საათებში სამსახურში არ იყოს, არ ებატიებათ ნამდვილად. ანუ ამჟამად თქვენ გაქვთ რა ინფორმაცია იმის შესახებ, მუშაობთ თუ არა უბანი? დილიდან რეკავენ გოგუები ჩვენ ყოველდღე გვაქვს რაღაც დავალებები, რომელსაც ვაძლევთ უბნებს.